უკიდურესად გაჭირვებული ოჯახებისა და ავთვისებიან სიმსივნით დაავადებული ბავშვების დასახმარებლად საქველმოქმედო საღამო მოეწყო. ქველმოქმედთა სახლი მომავლის გზა და ფონდი იმედის ხელი საქველმოქმედო აქციას ყოველ წელს საახალწლოდ აწყობს. პროექტის ფარგლებში დამსწრე საზოგადოებას უჩვენეს სოციალური კლიპები, სადაც სიღარიბის ზღვარს მიღმა მყოფი ადამიანები საკუთარ გასაჭირზე თავად საუბრობდნენ. აქცია კონცერტში მონაწილეობა მიიღეს ჯეოსტარელებმა და სოხუმის უნივერსიტეტის ვოკალურ-ინსტრუმენტალურმა ანსამბლმა სნო. ღონისძიებას სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტმა უმასპინძლა. დამსწრე საზოგადოებამ შემოწირულობა სპეციალურ ყუთებში მოათავსა. დახმარების გაწევა კი თქვენ შეგიძლიათ. ამისთვის უნდა დარეკოთ ნომერზე 0901 500 546. იმედის ხელი არის ორგანიზაცია, რომელიც ეხმარება ლეიკემიით დაავადებულ ბავშვებს, ხოლო მომავლის გზა არის ორგანიზაცია, რომელსაც ყავს ბენეფიციარები, საკმაოდ გაჭირვებული ოჯახები. ეს აქცია სოხუმის უნივერსიტეტში უკვე ერთი კვირაა მიმდინარეობს. ჩვენ შევაგროვეთ ტანსაცმელი, შეგროვდა გარკვეული რაოდენობის თანხა. მე ძალიან ხშირად ვიღებ ასეთ კონცერტებში მონაწილეობას და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, თუნდაც ჩემი სიმღერით, რომ პატარა წვლილი შევიტანო იმ ადამიანების დახმარებაში, ვისაც ძალიან ჭირდება. დღეს შევასრულე ჩემი ბებიის ეთერჭელძის სიმღერა დედამ ქართლისა.